Тогда хардвелзе упрямит и досалури заларом, или сакартвел сколия хели суплебаш. Я сами марта упоседанема депутат махати декану идем са парламента умрали собист Европс. Мисит кмит тревандели хели суплебарис. Первый ром или цхият да уперис вирда сакартвел стратеги улмокапширебз дарис хели суплебаром или сакутари мосахлебис инагдек завида. Ра аргумента биокс оппозиция с парламент издамо укедабели завре хати декану идем шемогуир стеба ахлахи этерши калбатан хати моге салме бит кмат лобтам када цемаши монатилеопт. Мадлоба, интервью мне Давид, о, сам Арсен Дакав, что были, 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 сам Пилорикши, Гетхуй Тром, Срулята антиконституционный, Ройс Родесат, Магальте Чуэн, Уарс Гуэбнебиан, Рагас процедуры Сабаби, Тромелиц Асаве, Рагас процедуры Улац Норма, Сагамудзебу комиссии Шекназем, Трот Куэнити Тром Чуэн, Сакартулос Конституция Гуадзлевс, Имиша Садзреблобас, Тайм Пасхус Геблобас, Куакис Рапшов, Сагамудзебу комиссии Шекназа, Сорет Амитом, Чуэн Ксурда, Айем Залиам Нишнуаловани, Кланис Мимарт, Коррупция Улида, Непотистури, Скемебис, Камудзеба, Ромелиц Ацухепс, Арам Холод, Дрес, Куацухепс, Холод, Арам, это сихо, залиан серьезули критики сабаби, мачорис, инахери суплебис пиробебши, да мачорис диахис мусамартлеби, мистер санкций, ден дрес, инахери суплебис пиробебши, и габден залиан нишнолованда, залиан зимега, да схотелебебси, гибе, мурусице, ромелиц, кергулиани сакмезе, и гон мусамартле, а митам, чем иц армодгенит, магалите, тай, тушеме, кит, хебит, ром, ратом, и гой, сагамудзебе, комиссия, нишнолованда, чем иц армодгенит, ам комиссия, с, эм мусамартлебис, так, кланис, мимар, залиан серьезули, а сухат, коррупция, улигарге, Арам холод, ам хели суплебис пиробебши, арам это им хели суплебис пиробебши, ромозец мудмиват саубробс картули оцнеба. Са интересу икнебода, нам дулатром этхилда самудамо тагуэдгина, куэканаши, ратом арис, сасамартлоши, исадамиене, биратом ганагебен, сасамартлос, винс эсэ гадабмулат ариан, хвела хели суплебастен, да залиан каргат гзнобенда, компортула став. Тква ницит эха, мэ анатомия сагар мокуаби, ицит ром кэнчис каза регистрация арга яра, рамудени мэдгэ картул маусцебам, шэндэк бюрозэ Сулия Тауса Бутебла, там у Агдеса Сакит Хилусец, Канхилули, Сакит Хилукода, практикуют ход Кенчис Класселу Дебута, там чем из армодгенит, и тадер тирамарис мизези, если хо шантажирия, кланис мхридент, кен гахсо тайру дусат мурусидзе мимарта гариба шул шехудразе, там тут кен хо чуэнер дагу цвата каму ашкара, тим кланис салиан зиме, рогур гитхат, агмуачен, и нем цазокадебас, машин чуэн моукобит имас, рагу акашвирепс тквентадану, эс месахеба, холод, и тогда это мизет, это гада и парень, если та уйдем болонде, от хта санкции рабул мусамартес. И сагамудзебо комиссия, чуэн мукцем да шанс, рогорц гитхарит, ром, мартлац, зиме, гадец хотелебебиц, ина хели суплебис, тревандели хели суплебис, сасамартостам и мартебаши дзалиам зиме, гадец томе бишет, томе би непотизм и коррупция, кагуэркуя, и тогда самудамонте, дзалиам сам цухаруаром, картул мауцнеба, мориги, а сутка та есть рагаца, тели, парда чамуа пара, класс. Гигмепс, ай потом на усупашу на Исаубра, на Цилубри, а чуен Мовагров, это Ормузат Хелмуцера, ну, конечно, Ормузат депутат из Хмачирдеба, Сагамудзебо комиссия, из Хелмуцера, Пикуак, чуен Амас, официал, когда уцент, когда вы цитукуете, там в Домарес, раз гулис мопс и мастром, чуен Шегудзилия, да, Срулат Таргуя, Сакарту Моуцнеба, ну, Марсла администрация улицы, если ты дзала, да, мачорис регламенте, мачорис чуен за оппозиция, да, раз Когда Чунгава сочинил там с такой конституцией, с Асамартлоши, рад с Мимачниаром, Арис Хойлазов, Промарте Булик, Зайхлам, Шентховашиха, Беврни Ариан, Чунгава сочинил там с Асамартлоши, рад с Мондеха, Залодуба, Сема Трепа, Саравиня Рапиребеда, конкретно Чунгава Вицалбит, Чунгава Суплеба, Чунгава Конституция, Ромалитет, Чунгава Конда, еще сейчас Греблоба, Амитом, Мепикро Пром, Арам Холо там Сагамудзеба комиссия, Зайхлайла Сагамудзеба комиссия, он догадался, что Худа Саймагалитет, Холцентр Бисакит, Сай, Уарсамбо, в Картуле Уцневара Сагамудзеба комиссия шекнас, метавидел мы в харсу чердиам комиссии шекнас, и мы тоже мудвиват хоса обробден, и крагат колл-центре би, агат с откат Европе или пенсионеры би, да, а сэшем дек, тунца, чем и царбот генит, хвела колл-центре из парвели, и кнеба хели суплеба, и мы тоже царма удгенели, и хар, агат с мэро и ким тандав дивар, и сицит хели суплеба, да, сусма, да, и хат, арма
გამოდგენელია, რომ ამდენი 1000 ზარი ხორციელდებოდეს და არავინ არ იცოდეს. ხო, ამიტომ ყველა საგამოძიებო კომისია უნდა გაცოცხლდეს, ყველა უნდა იყოს დღის წესრიგში, მაგრამ როგორ ჩანს, აი ამ მექანიზმისაც კი ეშინიათ ქართულ ოცნებას და ეს არის უკვე გასაგები და ცხადზე ცხადი ის მიზეზები, რომელიც რეალურად აქვს უმრავლესობას ამ შემთხვევაში. ხალბატონო ხატიო, თქვენ ახსენეთ, რომ აპირებს საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩიროთ გადაწყვეტილება. თქვენი აზრით, ხომ არ გაწელავს ეს პროცესი, ხომ არ არსებობს, ეს არის ერთადერთი გამოსავალი, თუ არსებობს რაიმე უფრო მოკლე და სწრაფი გზა, რომ თქვენი ინიციატივის დაყენება მოხდეს სხვაზე? არის რა, ყველანაირი საპროცედურული მექანიზმი, ჩვენი კონსტიტუციური მექანიზმი ჩვენ გამოვიყენებთ. ანუ ის, რაც ჩვენ შეგვეძლო, რომ გამოგვეყენებინა, რისი უფლებაც ჰქონდა თავიდან ბოლომდე. კიდევ ვიმეორებ, ეხა ეს არის, რა ვიცი, ჩვენი მოვალეობაც კი, რომ თუ ოპოზიცია დააყენებს საკითხს, რომ მაგალითად, ასე ვთქვათ, რაღაც კლანთან დაკავშირებით პრობლემა, კოლცენტრებთან დაკავშირებით პრობლემა და ეს საზოგადოებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საჭირო როტო საკითხი, ჩვენ სრულად გვავალდებულებს კონსტიტუცია ამას, რომ შეიქმნა საგამოძიებო კომისია. მე არ მესმის უბრალოდ, რისი შეიძლება ეშინოდეს უმრავლესობას, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, რა ვიცი, მთელი უმრავლესობით, ხო, მთელი ადმინისტრაციული რესურსი მათ ხელს არის, მათ ხელთა, ანუ რაშიში აქვს ამისთან, ამ კლანის და ამ მოსამართლეების და მურუსინძის, ანუ რატო გადააყოლეს ყველაფერი იმ ადამიანებს, ვისაც თვითონ აკრიტიკებდა ქართული ოცნება 2012 წელს? მე უბრალოდ მართლა ფიქრობ, რომ აი იმდენად მძიმეა ეს კორუფციული გარიგებები და ნეპოტისტური გარიგებები, რომ აი თვითონაც ჩართულები არიან ამაში. აბა რატო არ შეიძლებოდა ჩვენ გამოგვეკლია ის, ან საზოგადოებას, ასე ვთქვათ, ცოდნა ის, რომ რატომ არის ბატონი მურუსიძე დასანქცირებული? ხო, აინტერესებს თვითონაც და ხო აინტერესებს ყველას, რატომ არის ბატონი ცერცვაძე დასანქცირებული? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს საკონსტიტუციო სასამართლო დავა, თუმცა მე დიდი იმედი არ მაქვს, რომ ამ დავას, ასე ვთქვათ, ეს დავა წარმატებით დასრულდება, სიმართლე გითხრათ, მაგრამ ადრე თუ გვიან ეს კომისია შეიქმნება, ნამდვილად, აი სწორი თქვა ბატონ სხდომაზე, ეს კომისია იქნება და კომისია იქნება, ასე ვთქვათ, გამოკვლეული კომისიის მიერ, თუ ესენი არ უჭერენ მხარს და ამათმა გადაწყვიტეს, რომ იძალავდნენ კონსტიტუციაზე, ყველა მომდევნო პარლამენტში ნამდვილად, აი ამას ნამდვილად ვიზიარებ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ესე დაზაშაულებრივ სქემას უბრალოდ გადაეფაროს უმრავლესობა, თუმცა გასაგებია რატომაც ჩემთვის. ქალბატონო ხატიო, უნდა შევხვევი ევროინტეგრაციის თემასაც, როგორც ინტერვიუს დასაწყისში ვახსენეთ, ეს საკმაოდ მკაცრი განცხადება გააკეთეთ დღევანდელ სხდომაზე და მართველი გუნდი ანტიდასალურობაში დაადანაშაულეთ. თქვენი შეფასებით, რა ეტაპზეა ევრო რეკომენდაციების შესრულების პროცესი? ოპოზიცია ამბობს, რომ პროცესს ხელს უშლის ხელისუფლება. კონკრეტულად რაში ადანაშაულებთ თქვენ მართველ გუნდს და თქვენი აზრით რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას კანდიდატის სტატუსის მისაღებად, როგორც ხელისუფლების, ისე ოპოზიციის მხრიდანაც? მე ჩამოვთვალე რამდენიმე, მაგრამ ეს ჩემ ჩამონათვალში არ მოხვდა ბევრი რამ, ხო? პირველი მაგალითად ის, რომ სულ ბოლო ფაქტზე გამომეხულიათ ყურადღება და ეს მაგალითად ევროსაბჭოში უკრაინელი ბავშვების გენოციდზე ხმის არ მიცემა, მანამდე რუსეთის ტერორისტულ სახელმწიფოთ აღიარება, რომელსაც ასევე მხარი არ დაუჭერს, ანტიდასალური პროპაგანდა, რომელსაც ვისმენთ მუდმივად, აი წარმოიდგინეთ, დღეს საქართველოს თბილისის მერი უკაცრავად, თუ გუშინ იყო თუ არ ვწდები, გამოდის და ღიად ამბობს, ანუ არჩეული მერი, ადამიანი, რომელიც არის დედაქალაქის მერი და გამოდის და ამბობს, რომ კანდიდატის სტატუსი თუ არ მოგცეს, ესეც პრობლემა არ არის. ანუ ადამიანი, რომელიც თვითონ უნდა იყოს დაინტერესებული პირველ რიგში, რომ თავის სამშობლოში, ჩვენს ქვეყანას მისცენ კანდიდატის სტატუსი, ხო? ანუ ეს ხო არ არის რაღაცა რიგითი ადამიანი, რომელსაც შეიძლება რაღაცას რო იტყვის, ამას მნიშვნელობა არ მივანიჭოთ. ანტიდასალური განცხადებები, ხა ქართულმა, საქართველოს მოქალაქეებმა ამაზე პასუხი გასცეს, მათ შორის 7-8 მარტის მოვლენების მიმდინარეობისას, მაგრამ ჩვენი პარტნიორებზე თავდასხმა, მუდმივად იმისი ხაზგასმა, რომ ვიღაცას უნდა რაღაც საქართველოში მეორე ფრონტის გახსნა. ის, რომ ჩვენ უკრაინის სტრატეგიული პარტნიორად პრაქტიკულად აღარ ვაღიარებთ, განსაკუთრებით ამ ძალიან მძიმე სიტუაციაში. ის, რომ საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს პარლამენტში არ ახორციელებს იმ რეფორმებს, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი. აი მე მაგალითად გეტყვით ორ რეფორმას, რომელიც არის დიდწილად ძალიან მნიშვნელოვანი, სასწრაფოდ, ასე ვთქვათ, გასაკეთებელი იმისთვის, რომ ჩვენ გამართულები ვიყოთ კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. პირველი, ეს არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების, ასე ვთქვათ, არჩევის წესის შეცვლა, რადგან ვენეციის კომისია მისაუბრა. მეორე, ეს არის, რა თქმა უნდა, საერთო სასამართლოების შესახებ კანონმდებლობის შეცვლა, რაც დაახარვეს ვენეციის კომისიას.
комиссия на пирда пир. Шауит от сецария. Хоть схом мы армоми пикрбия рогут оппозиции истерста. Эс кланис хваташорис. Кланис агамудзебо комиссия. Ам рагат талиан мечталован харвезебс камуа оленда. Да и рагат снаряд тимушау обди там котрит. А да карда ами сай магали та тейтер тиметкуи. Трез магали тима уханет самет апрелс родисат. Шауиз гуис самит руминета молдова сенда Украине санертат декларация с хелиар муэцера сакартолом. Сагаро сакта министри аргахтат ихо сагаро сакта министрис муадгиле. Родисат дефендери озда сами ану цуэли озда самши. Шуэн агар бизепт муна цейла обаса. Ну цалиям певри рам разец сасаткот аго картул мауцнебам тависи эс пропаганда да ромельмат сакартолос ромельмат ганица да срули крахи. Имтеро сакартолос мокалаке маутхрез гият ром чуэн ткуэн аргич эртамашим харс антидасалу пропаганда шида озда хути проценты дэн даэца мати рейтинги црамет процент абдай хайс да фошерс и газрдили ихо им партия бис им адамяне бис рейтинги вин сайту тарауис аручерс харс хо амитам талиям нишналовани еха чеми позиция ткуэн ицит чуэн мама уробел мэцис ром сакартвелу сакартвелу смукалаке би радкама унда им сахуребе кандидати статус чуэн и куэкана радкама унда им сахуребс кандидати статус талиян диди хания да талиян самцу хару аром картули оцне барис шеперхеба ам гзадзе им тру чуэн кхов сэс хэли суплеба да чуэн и валды буле баром эс хэли суплеба чамовацилот зала уплеба шуидо бенат маграм раву хот им шеу срулеба рекомендациеп сромели царцебобс раву хот сасамартлоц реформас раву хот кланс ромели та санкцире були отхи адамияни арис кула мушаоб сирстецис умакле сапчуш ай эсэти ну эртис карда эсэти эхла арвицай риторикулат шейдребоб савде да патетикурат маграм эсэти арма удгенели витареба рау цар копила хо ану чуэн конда сасамартлоцан дакавшуэбит умзимеси проблемебит инахели суплебасац конда умзимеси проблемебит да чаварнеби маграм холо шемтховаши да санкцире були да санкция гамутанили мусамартлеби арунда мартавден сасамартлоц системас амитом мы пикропром ис расац гоубнебиан чуэни партнёребе да эс пирдапир амазе квела шехводразе амас амас усавен халс квела шехводразе да матац амас эубнебиан ра ткма унда эс арис ром антидасалури риторика унда шецхдес поляризациис доне унда асе вткват дайцес да пирвел рикши эс гулисхвапс имас ром хелисуфлеба моикцес пасухсгеблобит да чуэнс унда мовикцет пасухсгеблобит маграм хелисуфлебазе мети валдебулеба да эсети хелебис гадагрехва ар унда ихос асесио дарбаши рац эхла дгэс чуэн вихилет да ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ის რომ საქართველოს მოქალაქეების ნება და სურვილი შეასრულონ ხო ანუ ის რომ 85% უნდა ევროკავშირში ინტეგრაცია ნატოში ინტეგრაცია და რომელზეც საერთოდ საუბარი აღარ არის და მე დღეს კითხავდავს იმის მაგივრად რომ ოპოზიციაზე ისაუბროთ პარლამენტის დეპუტატები არიან და იკითხონ დიფენდერში რატო არ მიიღეს მონაწილეობა როგორ შეიძლება რომ ნატოს ტურნეებში არ მიიღოს საქართველო მონაწილეობა მართლა წარმოუდგენელი ან შავი ზღვის აუზის უსაფრთხოების საკითხებში განხილვაში არ იყოს აქტიურად ჩართული ან რაღაცა ანტიუკრაინულ პროპაგანდას მიმართავდეს ხო აქ ხო იმას აი მაგათაც ერთი შეკითხვას დავსვი მე დღეს ჩვენ ხო იმაზე არ ვსაუბროთ რომ აი რაღაცა იარაღით ან რაღაცა ესე ვთქვათ ეს მთელი დახმარების პაკეტი თუმცა ჩვენ ქონდა შანსი რომ რაღაცა განაიარაღება და აი ახალი სტანდარტების დანერგვაზე გადავსულიყავით ხო აი ეს შესაძლებლობის ფანჯარა ეხლაც გვაქვს საქართველოს აი რუსული სამხედრო აგრესიის ფონზე მაგრამ აი განაღმა როგორიც არის ესეთი ჰუმანიტარული თემები განაღმაში დახმარება უკრაინის იმიტომ რომ უკრაინის ტერიტორიის დიდი ნაწილი არის დანაღმული და განაღმაში შეიძლება საქართველოს სახელმწიფო დაეხმაროს რეანიმობილების გადაცემა არ ვიცი სხვადასხვა სამედიცინო აპარატურის გადაცემა 30 მოთხოვნა იყო რაღაც გამოგზავნილი თუ არ ვცდები მათ შორის უკრაინული მხარისგან 30-მდე ჰუმანიტარული მიზნებით ხო ეხა აქ ხო არ არის საუბარი რომ საქართველო პატარა ქვეყანა და ყოველას გვესმის ჩვენი გამოწვევები გვაქვს რა თქმა უნდა და ამაზე ორი აზრი არ არის მაგრამ ის რომ ყველა ვისაც უნდა ევროკავშირში ინტეგრაცია ის რომ ამერიკის შეერთებული შტატები Украина, Молдова, Равицими, Зеленский, Санду, Дегнани, Хвела, Эльта, Сакартолош, Меоре, Пронтис, Кахснас, Рагаса, Коллективура, Стиловен, Эсхуарис, Чоулебриви, Кремлис, Риторика. Амитом, Пирвела, Схваташорис, Эха, Чуэн, Хвелия, Схватас, Хвахели, Суклебеби, Зок, Шейзлеба, Мосцондес, Циня, Хвели, Суклебеби, Зок, Сар, Мосцондес, Схватас, Хвадамуки, Дебулебеби, Шейзлеба, Чуэн, Кондес, Тасарто, Тарарарис, Ауцилебели, Ромейд, Гуаровань, Дамуки, Дебулеба, Кондес, Мокалакес, Радкмаунда, Тарацу, Пром,
მრავალფეროვანი იქნება პოლიტიკური სპექტრი, მით უფრო კარგია და მოქალაქეს ესაძლო მრავალფეროვანი არჩევანი იქნება და მე ამის მომხრე ვარ, ხო? ანუ ეს ჩემი სათქვათ პლურალისტიკა, პლურალიზმი თვითონ პოლიტიკაში არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ბევრი ადამიანისთვის, მაგრამ პირველად ხელისუფლება ღიად, პირველი ხელისუფლება, რომელიც ასე ღიად ანტიდასალურ კამპანიას აგებს, ანტიდასალურ კამპანიას, ხო? ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კანდიდატის სტატუსი თუ არ მოგვცეს, მე რა მოხდა? ის რომ ევროკავშირის ბრალია, რომ კანდიდატის სტატუსი არ მო. ევროკავშირის ბრალი კი არ არის, ასე ვთქვათ, იმ წინა წელს, როდესაც კანდიდატის სტატუსი არ მივიღეთ. აი ეს არის ხელისუფლების პასუხისგებლობა. ჩვენი პოზიცია უბრალოდ ცოტა დრო გვაქვს, ერთი წინა და დაბით მითხრათ, რა როლი ეკისრება და რა წილი პასუხისგებლობა ეკისრება ოპოზიციას რეკომენდაციების შესრულების პროცესში, ერთი წინა და დაბით მითხრათ ამის შესახებ, გასაგებია ხელისუფლების შესახებ. ჩვენ მზად ვართ ყველა რეფორმაში, რაც კარგი რეფორმა იქნება, რასაც გამოიტანებ პარლამენტში, ამ რეფორმებში განხილვაში მივიღეთ მონაწილეობა. მზად ვართ პარლამენტში ვართ და თქვენ იცით, რომ ეს პოზიცია მე მქონდა ყოველთვის, მათ შორის მივხვდეთ ძალიან ძიმე, ასე ვთქვათ, რაღაც საპარლამენტო საქმიანობის შეფასებისას, აი ძიმე პერიოდი, როდესაც იყო მაშინაც ამ პოზიცია, ეს პოზიცია მეკავა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ხედავდეთ პასუხისგებლობას და ხედავდეთ იმას, რომ სასამართლო რეფორმა მართლა აინტერესებს ამ ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, აქ ვართ და ყველა განხილვაში და ყველა, ასე ვთქვათ, რაღაცა რეფორმის აუცილებლობა, რომელიც არსებობს და აი ამ მიმართულებით მე პირადად მზად ვარ, რომ ვიმუშაო, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ჩანს, სამწუხაროდ საგამოძიებო კომისიას აგდებენ და სამწუხაროდ კვლავ ესე ანტიდასალური, ასე ვთქვათ, რიტორიკა გრძელდება. კანდიდატის სტატუსზე კიდე გეტყვის, რომ საქართველო უნდა მიიღოს, ქართველი ხალხი ამას იმსახურებს, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, რომ ქართველი ხალხის გზაზე ევროინტეგრაციისკენ მთავარი დაბრკოლება ეს არის ჩვენი ხელი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ შეკითხვებს, ხატია დეგანოიძე პასუხობდა პირდაპირ ეთერში.